გამარჯობათ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მე მინდა განცხადება გავაკეთო იმ შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით და იმ პოლიტიკურ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს აქტიურ ფაზაში გადავიდა საანჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ტელეკომპანია TV+-ი აქტიურად მუშაობს არათუ მარტო საარჩევნო კამპანიებთან მიმართებაში, არამედ მთელი მისი შემოქმედება ორიენტირებულია და დაფუძნებულია ქართულ ეროვნულ ტრადიციულ შემოქმედებებზე. დიახ, ეს ის ტელევიზია, რომელიც ტელევიზიას ყოველთვის ამბობს სიმართლეს და სიმართლე მიაქვს საზოგადოებასთან. ეს ის ტელევიზია არის, რომელიც ტელევიზიას გამოსულია წინა ხაზზე და ხმალამოღებული ებრძვის აი ამ ლიბერალ LGBT ფაშისტურ ძალებს, რომლებიც პირდაპირ ღიად უნდა დაასამაროთ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ტრადიციები, კულტურა, ისტორია და ის ჩვენი ფუნდამენტური მართლმადიდებლური სარწმუნოება, რომელიც ღვთის მიერ არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხისთვის მოძებული. ამ ტელევიზიის მიმართ წამოვიდა იერიშები. არათუ მარტო ტელევიზიის მიმართ, არამედ ტელევიზიის დამფუძნებელი ბატონი ყახა ხურციძის წინააღმდეგ, რომელიც დღეს არის მეპატრონი ამ ტელევიზიის და გენერალური დირექტორი. და სწორედ ამ ლიბერალ LGBT ფაშისტურმა ძალებმა, ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო იერიში ყახა ხურციძისა და ტელევიზიის წინააღმდეგ, რომლის საფუძველს ისინი პირდაპირ მიზანმიმართულად ცდილობენ როგორმე შეურაცხყოფა მიაყენონ ჩვენს ტელევიზიას, შეურაცხყოფა მიაყენონ ტელევიზიის გენერალურ დირექტორს ბატონ ყახა ხურციძეს და გვესროლონ ტალახი ყველას ერთად, თითქოს ეს ტელევიზია არის სწორედ ის ტელევიზია, რომელიც ტელევიზიას რაღაც გარკვეულ თანამშრომლობაში შედის გარკვეულ პოლიტიკურ ძალებთან და ისინი ფუთავენ რაღაც თემების საფუძველზე უნდათ რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში და ამით მოახდინონ ტელევიზიის დისკრედიტაცია. მე და ჩვენი კოლექტივი პირდაპირ ვაცხადებთ და ბატონი ყახა ხურციძე, ტელევიზიის გენერალური დირექტორი. ეს ტელევიზია, რომელიც ტელევიზიას დღეს მოქმედებს და არის მაუწყებლობაში და არის გასული წინა ხაზზე და ბრძოლობს და პირდაპირ მიზანმიმართულად არის იმისათვის ორიენტირებული, რომ როგორმე ქვეყნიდან გადევნოს ბინძური საქართველოს მოწინააღმდეგე ძალები, გადევნოს ბინძური სოროსის ის ანტიეროვნული ძალები, რომლებიც დღეს საკმაოდ მრავლად არიან საქართველოში და ასევე ის სექტანტური ტერორისტული ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობით და შესაბამისად ამ ტელევიზიამ საზოგადოებას უთხრას ნამდვილი ქართული სიტყვა. ჩვენ არ გავჩერდებით. ტელევიზიის გენერალური დირექტორი არ გაჩერდება, ბატონი ყახა ხურციძე. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, ჩვენ ყველა ნებისმიერ იმ მოწინააღმდეგეს მხრიდან რაღაც გარკვეულ არასწორ დეზინფორმაციებს ყოველთვის ჩვენ შევეწინააღმდეგებით, ვიტყვით სიმართლეს და საზოგადოებას კიდევ და კიდევ ვინა შევახსენოთ. აი ეს ხუთი ნომერი, რომელი ხუთი ნომერი ჩვენ მათ სამართლიანად ავახიეთ. აი ავახიეთ, როგორც საჭირო იყო ცხვირწინ და ასე ეკუთვნოდა მათ და კიდევ მრავალ აი ესეთ გამარჯვებას მოვიპოვებთ. აი ეს პარტია, რომელმა პარტიამაც ეს სამართლებრივად და სამართლიანად მიიღო და ეკუთვნის, სწორედ ეს პარტია იქნება ჩვენი გაერთიანებული საქართველო, რომელიც ამ ხუთ ნომერსაც გააპატიოსნებს და საქართველოს პოლიტიკურ ვერსას გააპატიოსნებს და გაასრულებს ამ ნაგავიდან, ამ ლიბერალ LGBT ფაშისტური იდეოლოგიის მატარებელი პოლიტიკოსებიდან და იმ აგენტურიდან, რომელი აგენტურას დღეს მიზანმიმართულად ებრძვის ჩვენს ეროვნულ კულტურულ ტრადიციებს და ოჯახურ ტრადიციებს და ჩვენს სარწმუნოებებს. ფრთხილად იყავით, ნაცსექტანტებო. მალე უკვე ჩვენ ვიწყებთ თქვენი პარტიის დასამარებას და თქვენ უკვე აგებთ პასუხს სამართლის წინაშე, კანონის წინაშე და ყველა ის ადამიანი, რომელი ადამიანის დღეს არის აი ესე ჭინკებივი შემოსხეპილი ნაციონალური მოძრაობის პარტიის ირგვლივ, არავის არ გეგონოთ, ყველას მოგეკითხებათ სამართლებრივად და პასუხს აგებთ ქართველი ხალხის წინაშე. მადლობთ რომ ისმენთ.